იცი, რომ ყველაფერი საქმის კურჩი არ ჩაგეყელი. მაგრამ გარემოებები შეიცვალა. ასე არ არის. მივედი ისტორიის იმ ნაწილამდე, სადაც ექიმი ფრანკენშტეინი ცეცხლში გაქცეულ სოფელს და გვამებს უყურებს. თავის ქმნილებებზე ფიქრობს და ამბობს: რა ჯანდაბაზე ვფიქრობდი? იმ ტიპებმა სამყარო როგორ გადაარჩინეს? ღმერთო ჩემო. ყველაფერი ათი წლის წინ დაიწყო. უკანასკნელი მისია. პროლოგი. უკანასკნელი მისია. 2005 წელი. ჩანაწერი ნომერი 3. ამის გაკეთება შეგვიძლია, არგონ. როგორც ჩანს, უკვე უნდა მუშაობდეს. ვუბრუნდებით. ბიჭებო, თითო. ფალუჯა ერაყი 2005 წელი. ძალოვანი სტრუქტურის უზარმაზარ ობიექტებს ხედავთ. ყველა შეიარაღებულია. გარდაცვლილებს ხედავთ. ცეცხლი აქვს გახსნილი. მიღებულია. მიდი, თავშესაფარი იპოვეთ. ნაღმებს უფრთხილდით. იმოძრავეთ, წინ, მიდი. სახურავი შეამოწმეთ. მაგშია ჯერ. მე ამანას მივაკითხავ. გახსოვდეს, ჩემი ვალი გაქვს 10000. ჯერ არ უნდა მოკვდე. დროებით. ბიჭებო, RPG. წამოდით, დაჭრილი ყავს, დაჭრილი. შურის მაძიებლის დღიურები. წავედით, მაქცია გესმის? მესმის, მოვდი ვარ. მოწინააღმდეგეს უახლოვდებით. ვიღაც სამხრეთიდან მოძრაობს. ნაბიჯვარ. შენთვის მეთაური ნაბიჯვარი. მოდი ვიპოვოთ გზა, რომ ორ სულელს ძველი დროის პატივისცემის ნიშნად აქედან წასვლის საშუალება მოგცეთ. მაგრა ჯანდაბას აკეთებ. მე ვმუშაო. თქვენ რა ჯანდაბას აკეთებ აქ? სამყაროს გადარჩენა გადაწყვეტეთ? ჭკუა როდის უნდა ისწავლოთ? მიდი ტაქტიკურ ოგენიოსო. ნახავ როგორ შემოგიბრუნდება. ძადი, მე მივხედა. ო, ძადი, უბრალოდ გაიკეცი ძმაო. ნახვამდის. კარგია. ჯერ კიდევ იმ ძველ ამბავს ხომ არ ეხსენებ არა? შენი ბალი მაქვს. ძმა უნდა გაიზარდო და დამპალი წარსული დაივიწყო. ამ სისულელეებისთვის დრო არ მაქვს. დღეს დროს ნამდვილად გამანახავ. უბრალოდ გაჩომდი. ალე. ევაკუაციისთვის მზად ვართ. არა, უბრალოდ რამდენიმე მოჭადრაკე გამოჩნდა ერთი პარტიის სათამაშოდ. ეს Oh, my God.
Ну, твоя скратина из мисадироила. Сасия моносагама. На бичу армага гуацура. Ատիցլի շեմդեք, դա գարգուլի գմերի, ճանածերի նոմերի ոտխի։ Կիտքմի շվիդի տվեգավի դրացուկ անասնալ դվիխիլետ, արձ դու իսե սախարբիալո ռեպոտացիս մկոնե շուրիս մածի էբելի, ռոմբելիս թավիս թավ սուպեր գմինատ մոյսանիևս։ Շարշան ყველა გაზეთის გვერდზე მოხდა განაცხადა, თითქოს მას მიუძღოდეს წვლილი სომხური სინდიკატის განადგურებაში. Და მისი გაუჩინარებით დანაშაულის დონე ქალაქში 40%-ით გაიზარდა. Michael Hanover-ის ვიდეო მთელი ინტერნეტი მოიცვა მას შემდეგ, რაც ის აღმოჩნდა ერთადერთი ადამიანი, რომელმაც შურის მაძიებლის ვიდეოზე აღბეჭდა მოახერხა. კითხვა კი მხოლოდ იმაში მდგომარეობს, სად არის ახლა შურის მაძიებელი. Puebla, Mexico, დღევანდელი დღე, კარტელის ტერიტორია. Сулес არის. Არა. Სამწუხაროდ სულეს არ არის. Симпатиური ხარ. Ენ გამ ყველაფერს კიდევ უფრო მეტ მხიარულებას შესძენს. გავიგე რომ შურის მაძიებელს გეძახიან. Storia? Exactly. Storia? Fuck you. Tradition. You can take pain. Kivili satana shegizlia, es zalien momtsans. Mi zalien gabrazebul masomekhma bosma gamomgzavna. Shen misi umtsrosi zma mogiklavs. და მას სწორედ მაშინ დაგინახა რეჟისორმა მაიკ ჰენოვერმა. ახლა კი მას უნდა რომ დაიტანჯა. თან ძალიან საშინლად. შემდეგი მიზანი მაიკის პოვნა იქნება. წარმოდგენა არ გქონდა სომხურ მაფიას რომ დაუპირისპირდი, არა? Болос ასე როდის შეგეხნენ? Забишენი. Yeah.
მოიცადე. გთხოვთ, უკვე გითხარით. მაიკთან ერთად უბრალოდ ვერ თობოდით. სულ ეს არის. არ ვიცი სად დადის, არ ვიცი რას საქმიანობს. მე გეტყვი რას საქმიანობს. ეგ დამპალი ჯამბაზე. ის ინტერნეტში ვიდეოებს თვითავს, რომელმაც ის კაცი გმირად აქცია. ის დამპალი შეშლილი, რომელმაც ჩემი ძმა მოკლა. კი, მაგრამ თქვენს რომ შურის მასძიებელი გაუჩინარდა, ასე არ არის, რომ ის მკვდარია? ეგ არ არის საკმარისი. იცი რომ ისი სახის გამოსახულებით მაისურებს ხიდია? იძულებული ვარ ამ ნაგავს ქუჩა შევუყურო. მაიკ, ჰენოვერი. ახლა კი მითხარი სად არის. არ ვიცი, არ ვიცი. გთხოვ. ამერიკის შეერთებული შტატებისა და მექსიკის საზღვარი. კალექსიკო. ნაგავივით გამოიყურები. მართლა ნაგავივით გამოიყურები. მიდი ნაბიჯვარო, მიდი, მოკვდი. მოკვდი შენ ნაბიჯვარო. ნაძირალა. მოკვდი. მოკვდი შენ ნაბიჯვარო. მოკვდი. მოკვდი. მოკვდი ბოლოს და ბოლოს, მოკვდი შენ დამპალო ნაბიჯვარო. მოკვდი მეთქი. გული სამრევია. გული სამრევია. კარგი რა. კარგი რა, ჯანდაბა მეგობარო. ჯანდაბა. ეს მე ვარ მაიკ ჰენოვერი და მე ახლახან სტაკოს მაღაზიის საპირფარეშოში ადამიანი მოვგალე. ხო, მაგრამ თვითონ დაიწყო. მე საზღვართან ვიმალებოდი, შურის მაძიებელს ვეძებდი. კვლელები კი ვალდაკვალ მომყვებიან. მოიცადე, მართლა ასე დავრბი ვარ? მოკლედ, მე მყავდა მანქანები, გოგონები და მაგარი სახლი. ახლა კი დამტრეული ნაყინის მანქანა შემოვჭა და მე სომხურ მაფიას გაურბი ვარ. ყველაფერი 7 თვის წინ დაიწყო, როცა დოკუმენტურ ფილმზე ვმუშაობდი. მაიკ ჰენოვერის დოკუმენტური ფილმი. ჩანაწერი ნომერი 5. 7 თვისი. მაშასე. აი პრეისტორია. ასე რომ ყურადღებით იყავით. ეს შურის მაძიებელია. გოლიათი ტიპი. ის გოლიათი ტიპი ცუდ ადამიანებს ხოცავს. თქვენ მას პროლოგში სპეცქვედანაყოფში მუშაობისას შეხვდით. იქ აღარ მუშაობს. ახლა ის ქუჩებში დარბის და დამპალს ნარკო მოვაჭრებს და ბანდებს იშორებს. ყველას ვინც ცუდ ტიპად წარმოგიდგენიათ. მას თანაშემწე ყავს. მას ბავშვზე ზახიან. მე ქუჩი დავყვებოდი, მისიების დროს ვიდეოებს ვიღებდი. ინტერნეტში ჩავშვი და სწორედ ასე გახდა ინტერნეტ ვარსკვლავი. ეს უკანასკნელი ვიდეო ჰეროინის ლაბორატორიაში გადავიღე, სადაც პატარა ბავშვებს ნარკო კურიერებად იყენებდნენ. წარმოგიდგენიათ, ნამდვილი სიგიჟე იყო. მოკლე ჩურის მაძიებელ ტიპებს ერთი მეორის მიყოლებით ხოცავდა. მერე მე და ბავშვი შტაბინაში გაგზავნა, სანამ თვითონ იქაურობას აწესრიგებდა, მაგრამ ეს ჩვეულებრივი შტაბინა არ ყოფილა. სულაც არა. იქ გოგონებიც იყვნენ, ძუძუები და იქ ჯეიდიც იყო, მისი პირველი ლედი.
ის ალფრედ ვივიტი იყო მისი ბეტმენის გამოქვაბულისთვის და ისინი შეშლილი და ყველაზე მაგარი წყვილი იყვნენ. ის ყველაფერს აკონტროლებდა. მე კი ციტურისთვის უნდა მიმეკცია ყურადღება. სორი, ეს პატარა სექსუალური თოჯინა, რომელიც ჯეიძე მუშაობდა, მისმა ტრაკმა დამაბრმავა. ამის შემდეგ შურის მაძიებლის წამოსაყვანად ჰეროინის ლაბორატორიაში დაბრუნდით, მაგრამ ის ჯერ ცუდი ტიპებით იყო დაკავებული და იმ ტიპებს გაცეცხლებული დასდევდა. მას რაღაც კონფლიქტი ჰქონდა სომხურ მაფიასთან და მალე სიტუაცია ძალიან გახურდებოდა. არ გაინძრე. ხელები აწიე. არ გაინძრე მეთქი. და მე ყველაფერი გასაგები გახდა. მათ უნდოდათ რომ ის იგამოჩენილიყო და ღია სივრცეში მისი აყვანა მარტივად შეძლებოდათ. ეს მახე იყო. მას შემდეგ არავის არაფერის მენია შურის მაძიებლის შესახებ. ამ ყველაფრის შემდეგ ის გაუჩინარდა. აი ესე მარტივად. როცა მე და ბავშვმა შტაბინაში დაბრუნებისას მოკლული გოგონები აღმოვაჩინეთ, ყველაფერს მიხვდით. ვიცოდით რომ ეს მახე იყო. ჯანდაბა ეს რომ ჯეიდია. უსაფრთხო ქსელია. მის მინე შეიძლება ჩემს პორნო კოლექციაში შემოღწევა შეძლონ, მაგრამ სხვა მხრივ დაცულიბარ. კარგი. კარგად ხარ? კარგად ვარ. დარწმუნებული ხარ? გითხარი, კარგად ვარ მეთქი. არც ისე სექსუალურად გამოიყურები. მაინც სექსუალური ხარ და შენზე უარს არ ვიტყოდი, მაგრამ მაიქ მოკეტე მომის მინე. კარგი დამახტა. წყარო შეგვეტყობინა რომ მექსიკურ კარტელს სომხური მაფიისთვის ამერიკელი ტყვე ჰყავს აყვანილი. შეიძლება ის იყოს. ჯანდაბა. ჰო. სომხების და მექსიკელების ერთად მუშაობისთვის სხვა მიზეზი არ არსებობს. შეიძლება კარდაშიანებს გვინსინერა კონდეთ. ერთ ტიპს ვიცნობ, რომელსაც ჩვენი დახმარება შეუძლია. შენ იცნობ ასეთ ტიპს? ო, ვიცნობ ერთ ტიპს, გასაგებია. გეიბერი, ლოს-ანჯელესში რამდენიმე ორმოდან თავის დაღწევაში დამეხმარა. ეს მისი სფეროა. ის ერთ-ერთი იმ ტიპებთაგანია უამრავი კავშირები რომ აქვს. ისიც კი არ ვიცოდი CIA-ში მუშაობდა თუ Apple-ის მაღაზიაში, მაგრამ მან აბსოლუტურად ყველაფერი იცის. გარანტიას გაძლევ Call of Duty-ის ტიპების ბიჭებს იცნობს. ვინმე სახლავე გავგზავნი? ვის? მაღაზია არის დარდა. კარგი, თუ მაგარი ტიპია ყველაფერი კარგად იქნება გესმის. ბერი ცოტა უცნაურია. უცნაური? ექსცენტრიული. აქ ვიღაც ბერის გითხულობს. ბერი. ჩემი ცურვის გაკვეთილი შემაწყვეტინე. ეს ჯეიკია, ჩემი ცურვის მასწავლებელი. ჯეიკ, სახლში შედი. დივანზე დაჯდომამდე ეგზეთი ჩამოირიცხე. კარგი. ძმაო, ხომ იცი აქრისთვისაც ვარ. ჩემი დახმარება შეგიძლია თუ არა? დაგეხმარებოდი ცოტა ზრდილობა რომ გესწავლა. არ შეიძლება აქეთ იგი არო თითქოს ახალგაზრდა ბლეიდი იყო. თან ხალხ სახლში ეჭრებოდე. ახალგაზრდებს რა დაგემართათ? ყველაფერი ფეხებზე კიდიათ? დამეხმარები თუ არა? კარგი, დაგეხმარები. მაგრამ ჯერ მარტა უშაკრო რედბული მოუტანე. ღმერთო ჩემო, სერიოზულად? აქ ჩემს გასაჟიმა და არ მოსულა. იმ სიტყვების ნახევარიც არ მესმის, რასაც ამბობ. შეიძლება ითქვას გარიგებული ურთიერთობა. რაღაც მსგავსი. სახლში შევიდეთ. მარტა, შეხვედრის მერე ჩემს ბურიტოს ველოდები. ეს იგი შურის მაძიებელი არა? მისი საქმიანობა მომწონს. სიმართლე გითხრა, მაიკმა რომ დამირეკა ამ საქმეზე აღვეგზნა კიდეც. თუმცა არ უთქვამ შე რომ მოხვიდოდი. ო, ჯეიზ ჩვენი ცალცალკე ყოფნა მოსწონს. ასე უფრო უსაფრთხოდ ვარ. ნუ ჩვენი გოგოა. ეს როგორ მუშაობს? დიდი ძმის პროგრამაში იყავი, შურის მაძიებელი შემოდის და შენზე ამბობს, შავს მეწავიყვანო? გზნობი არე ვართ. ეს რა არის? შტატის ყველა ტაქტიკური ოპერაცია. FBI, CIA, ATF. ადგილობრივი ტერორისტული ქსელის სატელეფონო ჯორაობები. მე უბრალოდ შაბლონურ ქცევის გამოვლენას ვაგვირდები. რისთვის? მხოლოდ იმიტომ, რომ გამთენიისას აღარ ვდგები და აზიდვებს არ ვაკეთებ, არნიშნავს, რომ ჩემი ქვეყანა არ მიყვარს. სპეცრაზმი 6-ის შესახებ ქსმენია? შენ სპეცრაზმელი იყავი? ო, სპეცრაზმელი ვიყავი. არაფერი გითხო. არაბის უთხრა საშინელი ბოდვაა. თან ჯერ კიდევ შენაირი ნაძირალების უსაფრთხოებისა და რეჩოს ვდგავარ. აი ეს ის. კარგი. უკანასკნელი ინფორმაციით, რომელიც მაიკისგან მივიღეთ, შენი ბიჭი აი აქ. აქ იყო მექსიკის საზღვართან სამხრეთით.
ამ საქმისთვის იდეალურ ტიპებს ვიცნობ. ყოფილი მცველები, მოწყენებობისგან დაღლილი შეშლილები. ამას ისინი გააკეთებენ. შეიძლება იცი რომ გააკეთებენ. და მიჯერე. გააკეთებენ. მარტა! რა? მანქანა მომზადე. არა, არა, არა. არა ვერ დავშორდები, ის ჩემი ზღაპრის ნაწილია. Jackson Cage. იგივე მაქცია. Tex-Mexი. იგივე Jesse Coronado. Edgar Carapetiani. იგივე Hollywoodი. Twin Nicosa. იგივე Shane Hoggins-ი. შენთან უნდა იყვნენ. გამარჯობა. როგორ ხარ? Gayberry, მაქცია. Gayberry, ძმაო, რა ჯანდაბა. უნდა ვილაპარაკოთ. ჩვენთვის საქმე მაქვს. დიდი საქმე. კარგი, ძმაო, ძამოდი ვილაპარაკოთ. უზარმაზარია. წარმოიდგინე 12 ინჩი. ძამოდი, ძმაო, ვილაპარაკოთ. კარგად გამოიყურები. ვარჯიშობდი? ქელით ნუ მეხები. Mexico. საზღვართან. სანდა დოკუმენტები გაქვს? საკმაოდ. დაწყაროს ნდობა შეიძლება? ვინ იხდის? დიდარი თეთრკანიანი ბიჭი. ფული აქვს დამიჯერე. ის დეკატეში შეხვდებათ. საქმე სწრაფად გააკეთებს. ამერიკის შეერთებულ შტატებში თვალის დახამხამებაში დაბრუნებით. ყველაფერი კარგადა. აქ რა ხდება? სამსახურში დაბრუნების დროა. დამშვიდი, ჩემთან არის. ბიჭებო, გაიცანით. ბავში. შავგანიანებზე გადახვედი? რომელიც ერთხელ შავგანიანებთან თუცადე? ძადი შენი. დამშვიდი, პატარა ჯარისკაცო. მაგარი ტიპი არა? ეს პატარა შეშლილი შურის მაძიებლის თანაშემწეა. მის დამბალ თანაშემწეს ნუ მეძახე. მისმენად. ბერი მთქვა რომ თქვენ ხართ ისინი, ვისაც ამ საქმის გაკეთება შეუძლიათ. შურის მაძიებელი კარტელებს საზღვართან ტყვეთხავთ. ნამე შეიარაღებული ძალა მჭირდება. ასე მარტივად. რა სიტყვით ვინეგოს? სანდო ინფორმაცია თუ აღირს? ქელფასის დღე მიყვარს. ეს სიმართლეა, მექსიკელებს ფული უყვართ, კარგი რა. Mucho dinero, ara? კარგი რა, უბრალოდ ვიხუმრე. აბა რა სიტყვით? მიიღებ ამ შეკვეთას. ხოლოდ ერთი საქმეა, რომელიც გოგონებთან გართობას მირჩევნია. ეს ფულის კეთება. Malibu, California. ადექით ყველა. რა ჯანდაბას აკეთებ? რა ჯანდაბას? იჩვენეს მაიო. შენ უყურადღებო ტოვებ შენს ბიზნესს, ჩვენს ბიზნესს. ეს უნდა დაასრულო. მოგალის ნაბიჯვარი და ამაზე მოვრჩეთ. ჯერ არ დაგვისრულებია. ის კაცი მჭირდება, რომელმაც შურის მაძიებელი გმირად აქცია. ასე ჩაგძირავ. ამ ოჯახის სათავეში მე ვარ. მამა მართალი იყო. მისტერ მორო და კომპანია. მოქმედი პირების მონაწილეობის გარეშე. ჩანაწერი ნომერი 6. პუებლა, მექსიკა. კარტელის ტერიტორია.
ისროლე, ისროლე. სეული, კორეა, 2007 წელი. კაცი, ბინაობას ვერ ვადასტურებ. ორივე ზემწვანე გაქვს. სახელები მაქვს. საკონტაქტო პირები მხავს. შენი დახმარება შემიძლია. ჩემო მეგობარო. ჩემო მეგობარო. ძველო მეგობარო. ამას ერთად ვაკეთებდით. ასე როგორ უნდა დავასრულოთ? რა ჯანდაბა. ჯერ კიდევ ცოცხალი იყო. შენი ბრალია. გასროლისას ვარ ჯოფოლდი. მათგან სახელების გაგება შეგვეძლო. სახელი თვითონ იყო. ესეგეთ, ნებისმიერ წამს აგაჩენდებიან. აქ არავინ მოვა. რაზე ლაპარაკო? იარაღის დამიზნებას მიბერებდი. მასე არ არის? შენს თვალებში დავინახე. ჩვენი ზრუნვა ჯერ არ დასრულებულა. სიმართლეს თვალი გაუსწორე. საშიშვა მშია. წამოდი ბისაუზმოდ. თავი საქმეში მეტის მეტად კარგი თუა. მე შეიძლება შენ საწინააღმდეგოდ გამოიხანოს. დღესდღეობით ძალიან ფრთხილად უნდა იყო. თავი საქმეში მეტის მეტად კარგი თუა. მე შეიძლება შენ საწინააღმდეგოდ გამოიხანოს. თელს მსოფლიოში არეულობა. სამთავრდახან როცა საჭირო ხარ. საქმეს უნდა მიხედო. რაბადი. მაროკო, 2006 წელი. შენი ვინაობა ყველა ბაზიდან წაიშლება, როგორც უცხოურ, ისე ადგილობრივებში. თითქოს არც კი არასოდეს არ დაბადებულ ხარ, არც არასოდეს გიარსებია. გესმის რა პასუხის მგებლობას იღებ? და ამ სამსახურიდან ვერ მიდიან, შვილო. ნორმალურ ცხოვრებას აღარასოდეს დაუბრუნდები. შენ სიცოცხლიანი მკვლელი ხარ. მარტივად და გასაგებად. არც ოჯახი. არც ნათესავები. ყველა შენი მოკლაინდომება. CIA. რეინჯერები. სპეცრაზმელები. ეს იგივე არ არის. ის ბიჭები საღამოობით სახლში მიდიან და ოჯახს ნახულობენ. თავიანთ ცოლებს გოცნიან. ბავშვებთან თამაშობენ. სახლის გარშემო თეთრ პატარა ღობეს აშენებენ. და ალელუიას მღერიან. შენს ქვეყანას ჭირდები. მარტივად და გასაგებად. გესმის? გე. კარგი. წარმატებები. გაღვიძების დრო ალამაზა. ეს ძალიან მოგეწონება. კარგი სონია. რა დაგემართა? რა დაემართა იმ ძლიერ ბიჭს, რომელიც მუდმივად საინფორმაციოში ხვდება? შენ დამპალი არავინ ხარ. ვერც სამხედროებმა მოგხედეს და ვერც ფედერალებმა. ნახე ვინ არის. მაგნა ბიჭო, ჩემი ისმის? კი. გამარჯობა მისტერ შურის მაძიებელო, თუ რა ჯანდაბაც არ უნდა გერქვას. ახლა შენ ჯილდო ხარ. ადამიანი აღარ ხარ. რაღაც მაინტერესებს. ამად ღირდა? არა. გარდა იმ სულელური გამომატყურებისა, რაც შენ სულელ ძმას ჰქონდა, როცა ტყვია დავახალე.
ხო, ვიდეოები გამომიგზავნე. ჰა. ეს კარგი გასართობი იქნება. როგორც ჩანს, შენი დრო არ მოსულა. ლონდონში ერთმანეთს სწორედ ასევე მშვიდობებით. დაი შალე დაიპოვეთ. მე უკან ამხარეს მივხედა ბერი, ტვინიკოსა და ასვია. შენ თვითონაც არტმევ. ნა ბიჭო, ეს გუჩია. ჯანდაბა, შენ ხარ ის ნაბიჯვარი, რომელსაც ვეზებთ. $10,000 ჩემი ვალი გაქვს, ჯერ კიდევ გახსოვს? ახლა არა. ახლა მე უნდა წავიდეთ. კარგად ხარ? ყველაფერი კარგადაა. როგორც ხდები, შენი უნდა იყოს. მეგონა უფრო დიდი იქნებოდა. Арис, Джанда... Джандаба. Арис! Джандаба. Джейд. Матес муахерхес. Ис матхаут. Ис чвенкваус, каргад арис, матес шедзлес. Гасагабия. Гмерто чему есунда... Намдули сиги жейго, ес операция унда генаха. РПГ-еби да нагмеби, дампали хамис хедвис аппаратеби да инструментеби, дампали катайсинис давинахе. Катайсини намдули сиги жейго, гесмис... Цалиен магари иго. Ес унда генаха. Майк. მოგეთ. ხმერთო ჩემო, მოიცადე. ბავში ძმასთან ერთად იყო. ვიცი. მოიცადე რა? იცი? რა თქმა უნდა, მე ყოველთვის ვიცი. ყოველთვის რას ვიმეორებ. ძალ-ძალკე ყოფნით, უფრო უსაფრთხოდ ვართ.
მოკლედ ახლა როცა ის დაბრუნდა, ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი სხვანაირად იქნება და ჩვენ შეგვიძლია. გზა გავაგრძელოთ. ჯეიდ. ჯეიდ, რა ჯანდაბაა? ჯანდაბა წითურო. ნაყინის მანქანიდან გადმოდი. გუდარი მეგონა. მოკეთე. ახლავე. რა საკეთე? მართლა იდიოტი ხარ. რატომ წახ? განლილი მისიების აჩერდილები, ჩანაწერი ნომერი 7. მუმბაი, ინდოეთი. ის არ ალაპარაკდება. ამანათი მე მაქვს. სამხედრო ტერმინოლოგია შეეშვე. ახლა სამოქალაქო პირი ვარ და მაგ იდიოტობის მოსმენა აღარ მინდა. მდიდარი ბიჭი გაიტაცე არა? ახლა კი პასუხი მითხარი. უბრალოდ კი მითხარი. კი. და ის თქვენთან მომყავს. არა, შენი შეყვარებული. ტიპი რომელიც დაკულას გავს. ჯერ კიდევ შურიზიებაზე ფიქრობს არა? ასე რომ ეგ მდიდარი ბიჭი მას მიუყვანე ცოტა გაიხსნა. შურის მაძიებელი ჯერ კიდევ თავისუფლად დადის. კარგია, ეგ დამპალი გორილა დიდყურადღებას იქცევს. პოლიციას და ფედერალებს მისი აყვანა დავაცადოთ. მასთან მიღწევა ჩვენ შეგვიძლია. არა, არა, მასე გეგმები მაქვს. სულესა? ჰო. კარგი საღამო. მის ურანს რა შეეხება? მე არაფერი ვიცი. არაფერი არ ვიცი. ხომ გაიგე რაც გითხრეს, სად არის? არ ვიცი, არაფერი ვიცი, არაფერი ვიცი. ოთხარი. შენ პასუხის მგებლობა აიღე. ეს არ მეთხოვია. დამშვიდე. მოკეთესი ექნება თუ ექიმს ანახე. მალე ხო? იქ რა ჯანდაბა მოხდა? არაფერი ისეთი რაც უნდა იყოს. საქმე ჩემს ცხოვრებას ეხება. შენი ცხოვრება. შენი ცხოვრება აღარა. ის მე დამითმა. ახლა ის მე მეკუთვნის. შენ გადაწყვეტილება მიიღე, მე არაფერი მითხოვია. აღარ გახსოვს არა? ის სხვა შემთხვევა იყო. საქმე ჩემს ქვეყანას ეხებოდა. ახლა კი სასწორზე მთელი სამყაროა. მხოლოდ ერთი რამ უნდა დაიმახსოვრო. ჩახმა ხელი მალე გამოკრა და იქიდან სასწრაფო წამოხვიდე. ამის გარდა სალაპარაკო არც არაფერია. და ვინაიდან ჩიხში ვართ, აქედან დახცევის გზები არ მოგეწონება. ეს უნდა გამეთვალა. შენი ფსიქოლოგიური ტესტები უნახე. ამბოხებისა და მართლობასთან ბრძოლისაკენ მიდრეგილება. ბიპოლარული აშლილობა და ასე შემდეგ. ეს გესმის? ის მე ახლა ამ დამბალი ბოდექს მოსმენა არ მინდა, კარგი? ეს მოკლე ვერსია იყო. მიეჩვიე. ჯერ კიდევ ახალი ხარ. არ მინდა შენი მსოფლმ ხედველობა დავანგრიო, მაგრამ საქმე არასოდეს იყო ბოროტებასა და სიკეთეს შორის ბრძოლაში. თეორიის ძალაუფლების მქონე ტიპების სათავეში დარჩენასაც რომვა. ამ საქმიდან ვერ შენ გააღწევ და ვერც მე. ხოლო შემდეგ მისიაზე გადასვლა შეგვიძლია. აქ ხარ? აქ ვარ. კარგად ხარ? კარგად ვიქნები. რაც შეიძლება სწრაფად უნდა გნახო. ვიცი, მაგრამ ყველაფერი ჯერ არ დასრულებულა. კარგი, მაგრამ უნდა ვილაპარაკოთ. არაბების ფული თამასაკეთებთ. ჩვენ განსხვავებულად მოქმედებთ ძმაო, მე მანქანებს ხედი. ტექსი დამალეს ამზადებს და ხიბის. აი ამ ტიპმა კი სავაჭრო დარბაზი გახსნა. შენს დარბაზს რა ქვია? XPC? DFG? EPX? პრობლემა გვაქვს. ეს ახლა ხანს მივიღეთ. რა ჯანდაბა. ხელში როგორ ჩაიგდეს? მაიკმა ძმა გახსნა ჩვენთან კონტაქტზე რომ გამოსულიყო.
ჩაუსაფნე და აიყვანეს. ღმერთო ჩემო, ვინ აიყვანა? სომხური მაფია, მათ არ მოწონა. შენ არავის მოსონ ხარ. ეგ ტიპები არ თამაშობენ. ნახევარზე მეტი ყოფილი სამხედროა. შენი ბიჭი მკვდარია. მაქცია. დამპალი თეთრგანიანი ტიპი. სომხები, ეს ყველაფერი ჩვენი საქმე ნამდვილად აღარა. ჩვენი საქმე უკვე გავაკეთეთ და ახლა აქ ვართ. აი, ის ის ცოცხალია და უსაფრთხო გარემოშია. დამპალი ფული მაჩვენე. ფული არ იქნება ის ტიპი თუ მოკვდა. სწორედ ეგ თეთრგანიანი ტიპი იხდის. თავაზობთ მისი გამოხსნის ოპერაციის დაგეგმა დაიწყოთ. სომხური მაფიისგან? ხო. ეს გადარჩენის ოპერაცია კი არა, ომია. ისმინე. შენი გადარჩენისთვის უკან არასოდეს დავიხე, მაგრამ დიდარი ნაბიჯვარი, რომელსაც მამამისის არ გამოისხიდა, ეს ჩვენი საქმე არაა, ძმაო. შენი პრობლემაა. ეს ჩემი საქმეა. ხოლო ჩემი. ტრანსპორტი მჭირდება. იქნება. ხელსაწყოები ჯანთაშია. ესი მაიქენოვერი სადა. რა თქმა უნდა ვიცი. მაგილიოძე სათვალთვალო აპარატი გაცნობის დღიდა დავა, მაგრამ ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ვენდობი, ის გოლიათი ნაბიჯვარია. ბოლოს და ბოლოს რა ხდება? არ გადაგვიხდიან? ამ ტიპს ჯერ კიდევ ჩემი ძველი ვალი აქვს. მათი ათას. მისგან ფულს ვერ ღირსები. ეს რა ადგილია? ახლოსა. აი ეს ტრაკიც. შავ BMW-ში. კარგი. დისტანცია დაიჭირა. ავტოფარაში შედის. ვერსად განექცევა. უკან გადაიწიე. ესა ჯანდაბა. მახია, წავედით. გაჭერდი, ნუ მოძრაო. ჩათვალე მკვდარი ხარ. მოკლავ.
გამარჯობა. ვიღაცას უნდა მოგესალმოს. მამა, კარგი რა. არ შეგიძლია რომ ორივემ შეწყვიტოთ? რა შევწყვიტოთ? ეს? მისმინე შენ ბოს უთხარი, რომ ის მაქვს რაც სჭირდება. მამა, მისმინე, არ გადაუხადო. რამდენს ვიხდიდი ვიღაცებს რომ დავები და ასე მომსახურებოდნენ. ღმერთო ჩემო, ეს ბავშვი წარმოუდგენელია. არა, ამ გოგოს ტრაკი დაინახე, ის ძალიან სექსუალურია, თანაზიელია. მაიკლ, არ მოკეტავ? მოკეტე. მაქსო, მეხს უთხარი რომ ფული მზად მაქვს და უკვე ვუგზავნი. ეს იდიოტი მართლა თქვენი შვილია? ხო, ეგ იდიოტი მართლა ჩემი შვილია. Raven. Make our guest. ჩვენ სტუმარს თავისი აგზნობინე როგორც საკუთარ სახლში. So anyway, really. Да майн, серьёзно გეკითხები, რა ქვია? Listen, whatever my. მისმინე, რასაც არ უნდა გიხდიდეს мамаჩემი, მე ორჯერ მეც მოგცემ. მე მხოლოდ ცოტა გართობა მინდა, სხვა არაფერი. ეს შესანიშნავი გასართობი იქნება. ნამდვილად კარგი გასართობი იქნება. ამის მაგინდა? ჩემს პირობებზე თანახმა ხარ? ნამდვილად. კამერა მაქვს, რომლის გამოყენება შეგიძლია. პატრა ვიდეოზე რა სიტყვი? შენი შემდეგი სასჯელი რა უნდა იყოს, ცოდა ბიჭონა? სახეზე და მაჯიკი. მარტო ვერ გაგიშვებდი ძმაო. შენ სკოლაზე გამოსვლა ჯერ კიდევ მარტივია. ამჯერად მარტივი არ იქნება. არც არასდროსა. გამარჯობა ქალბატონებო. შემოგძანდი, შედით მოგვიანებით ვნახეთ, კარგი? როგორ ვართ? კარგად. ახლა ვედაუბრუნდები. ეს მოგწონს, ასე არ არის, პატარა ნაძირალო. კარგი, ჩემი ბიჭები მოდიან. ამიტომ ხომარჯობია გამათავისუფლო და გაიქცე. მაგრამ ჯერ შენი ელექტრონული მისამართი მომწერე რა.
დამპალო იდიოტა. სადმე მდივართ? საში პატარა. ყოველთვის იატაკზე რატომ ხარ? გაიქცა დამპალი ნაბიჯვარი. წამოდი შენი ბიჭი გავათავისუფლოთ. დავრეკავ რომ მოგვაკითხონ. ამა შეხედე ძმაო. ჯანდაბა. კარგი მისმინე. მოიცადე. ხომ არ აჯობებს რომ მომეცი შედამპალა. გამოვიღებ დამოცადე. დაიცე გამოვიღო. ნაპატი, როგორ ხარ? ასე უკეთესია? ჯანდაბა, ოღონდ ისევე სარ არა. რა ჯანდაბას აკეთებ? როგორ ხარ ძმაო? ყველაფერი ისე არ არის, როგორც გამოიყურება. საერთოდ სხვა რამ არის, გესმის? ძმაო, ვიცოდი რომ მოხვიდოდი. ძმაო, ძალიან მიხარია შენი ნახვა. მაგრამ ჯანდაბა ხდება. კიდევ ერთი თანაშემწე? თვითონ თუ იქნება ჩემი თანაშემწე. სამართლიანი შენიშვნა? არა, იყოს წასვლის დროა. უნდა წავიდეთ. მაგარი ბუა სოგაწერია. მთელი სიმბოლიზმი და ამბები არა? იარაღები მომეცით. შეშლილებო, ქუჩაში ამით სიარული შეიძლება? არა. კარგი ძმა. მეგობა რა უკან დაიხიე? დაიხიე რა უკან? მაიკ მხედავ? კი. ეს დამპალი დოკუმენტური ფილმი არაა. მისმინე შვილო? სახლში დაბრუნდი. სახლს გულისხმო? რამე გჭირდება? ფიქრობ ყველაფერი კარგად იქნება. Yeah. ხა. ისევ სადარა ჯოზე ხარ? ყოველ დამპალ დღეს. რა გინდა მორა? მიფიქრე უბრალო თავაზიანობას გამოვიჩენდი. ყოფილ პროტეჟეს თუ დაუბრეკავდი. თიშავ. მომგახსოვს დიდი ხნის წინ გითხარი რომ საქმე არ იყო სიკეთესა და ბოროტებას შორის, არა? ფიქრობ სადღაც შუა გზაში გადავწყვით რომ ომი უნდა წამოგეწყო და მარტო გემოქმედა. ომი გინდოდა? ხოდა ახლა სწორედ ამ ომში ხარ ჩართული, ასეა? მაგრამ ძალიან შორს წახვედი. საჯაროდ გამოჩნდი. იმ ტიპებთან მიხვედი რომლებიც გადასახადებს იხდიან. მე რა მოხდება? ისინი მე და მირეკავენ არა? კარგი, შენს ძებნას დავიწყე. ო, კარგია, მაგრამ მაგაზე მეტი სანერვიულო გაგიჩნდება. ოჯახი და სხვა ყველაფერი. ოჯახი? რა ჯანდაბაზე ლაპარაკობ? ხო. ჩვენ ცნობილ შურის მაძიებელს სუსტი წერტილი აღმოაჩნდა, ასეა? მითხარი რომ ჩემ ზებნას დაიწყებდი. არ შეწუხდე, გზაში ვარ. აქ ვიქნები და გელოდები. ფიქრობ მაგმანიაკის მიმართ გრძნობები ჯერ კიდევ გაქვს. ის ძალიან სახიფათო კაცია. და ახლა ხან შენ მისი დამპალი ცოლი აიყვანე მძევლად. და მისი დამპალი ცოლი ჩვენ ავიყვანეთ მძევლად. ცოტა ხნით გაუჩინარებას ვაპირებ, კარგი? შენც იგივეს გირჩევ. ძმაო, მე ბიზნესმენი ვარ, საქმეები მაქვს. თან ახლა შენს ბიჭზე არ ვღელავ. ყურადღება ცოტა ხნით ჩემგან შორს გადავატანინებ. სომხეთში გავგზავნე. მისტერ მორო, კონტაქტები სიიდან ამაშალე. გასაგებია. აქ მარცხნივ.
იცი, აგენტები პანტაპუნტი დაიხოცებიან და ოპერაციები დაუგეგმავი სცენარით გამითარდება. ყველაზე დალაგებული გეგმაც კი შეიძლება უფსკოლში გადაეშვას. ხდება ხოლმე. ასე რომ იმპროვიზირება მომეწია. ყველაფრის გამოსწორება. იმის გაცხადების გარეშე, რომ მთელი ჩვენი ინვესტიციები დავკარგეთ. ყველაფერი ვცადე რა შეიძლებოდა. ყველაფერი. ვიფიქრე მოკლე საბელზე მეყოლებოდა. მაგრამ ის ხომ ველური არა. ერთმანეთში ეს კიდევ ერთი სიტყვა მაწანწალა ცხოველის დასახასიათებლად. ან განდევნილი, ან რონინი. რა ჯანდაბაც არ უნდა დაუძახოთ. მაგრამ იცი? იცი, სწორედ გამოვზარდე. და რადგან ასე სერიოზულადაა განწყობილი, მას ვერაფერი შეაჩერებს. და ეს დამპალი ფაქტია. შორი გზა ერევნამდე. ჩანაწერი ნომერება. აღმოსავლეთ სომხეთი. ერთი თვის შემდეგ. დედა. მამა. ჩემი ძმები სახლში ჩამოვიყვანე. თქვენი მოლოდინები ვერ გავამართლე. მაგის შეცვლა შეგიძლია. მაგის საჭიროება არ არის. ღმერთი შენი მეგობარია. ღმერთი ყოველთვის შენი მეგობარი იქნება. წამოვიშვილა. Глазго, Шотландия. Глазгоში არასოდეს არ უნდა დაბრუნებულიყავე. ინფორმაცია მჭირდება. მაგ საქმეებში აღარ ვარ. კარგი. არ დალებთ? არა, არ მინდა. დამეხმარებით თუ არა? დაგეხმარებით, მაგრამ აქ არა. გარეთ გავიდეთ. კარგი. წავედით. როგორ ხარ? კარგად. დუბლინის მერე დიდი ხანი გავიდა არა? მაგ кошმარის დავიწყებას ვდილობდი. ჯერ კიდევ კარგად ინაბიჯვარი ხარ არა? შენი ძაღლები ამ ხელა გზაზე მომიგზავნე. ჩემ სახლში. საქმეების გასარკვევად. ეს თამაში როდის უნდა დასრულდეს? როცა თამაშს მოვრჩები. მე უკვე მოვრჩი. ჭადრაკის ფიგურები ვერ წყვეტენ თამაში როდის დასრულდეს, ასე არ არის? არა. ვიღაცამ ყველაფერი წინასწარ უნდა გათვალოს. სამი სვლი წინ იყოს, სანამ მეტოქეს ლაზე გადავა. შენ კი ძალიან ღირებული ფიგურა ხარ.
როგორც ჩემი კუ. თამაში მჭირდება. რა გინდა? რა? რაც მინდა უკვე მაქვს. მას შენ განდო. და ეგ რა არის? ეს ჩემი ბაიკია. ის კი პირდაპირ შენ ჩამოგიყვანს. ამერიკელი? ო. შენი მტერი. კაცი რომელმაც შენი ძმები დახოცა. მას თავად ვიპოვე. მაგისტრის ბავშვების გადაცება არ მჭირდება. აქ რატომ მაგავებ? იმიტომ რომ მანდ მჭირდები. აი რატომ? და ის ის მანდ მჭირდება. ცოცხალი და გზაში ცეცხლის ალყაშიც რომ გაიაროს. თქვენი კონფრონტაცია უბრალოდ დივერსიაა. ნამდვილი ბრძოლა ორივე თქვენგანზე დიდია, მაგრამ შენ უბრალოდ ჯარისკაცი ხარ. ასე რომ დამპალი ბრძანებაში ასრულე. დამპალი გრაფ ჩოკოლადულას გარეგნობის ნაბიჯვარი. სერ. გაგრძელეთ. ლონდონი. გაერთიანებული სამეფო. ქვენ ვესტმინსტერის სადგურზე იმყოფებით. პიკადილის ხაზზე გადასვლისას სიფრთხილე გამოიჩინეთ. შემდეგი სადგური პიკადილის ცირკი. ისიც მაკოცე მილი აქ სწორად ასე იქცებიან ევროპაში ვართ ჩემთვის რა გაქვს ინფორმაცია მაქვს წამოდი გავიაროთ აქ ჩამოსვლის თანავე თავს საშინლად გრძნობდა მუდმივად ბნელა მუდმივად წვიმს ვიცი სიგიჟეთ მოგეჩვენება მაგრამ ჩემი ცოლიც კი მენატრება ჩემთვის რა გაქვს? მოდი, აქ მოდი. მოკლედ. კარგი ამბავიც მაქვს და ცუდიც. კარგი ამბავი ის არის, რომ JD ვიპოვე. ცუდი ამბავი კი ის არის, რომ ის ერევანში, სომხეთშია. ჯანდაბა ისე სომხები? ეგ ანდრიასი ვერაფრით გეშვება. მითხარი რომ ორივე მკვდარი იყო, რომ ორივე ინვერტ მფრენის საფეთქებისას დაიღობა. ეს დეზინფორმაცია იყო, ვიცი. იქ ციტურსაც შეხვდები. იქაურობას ახლა ის მართავს. ნამდვილი ძუკნა. მათ ჩემი ოჯახი სომხებს მიხიდეს. ხომ იცი რომ ეს მახია არა? ისინი სულს გაგაფრთხობინებენ. არც კი ვიცი რატომ იემგზავრები. ამისთვის მადლობა. არაფრის მაო. კარგი წარმატებები. იმედი არ მოკვდები. ერევანი. სომხეთი. ესე იგი შენ მისი გოგონა ხარ? იცი რომ მან ჩემი ბიძაშვილებიც მოკლა. თუ გავიგე რომ მამაში შენ ციყავი გარეული, დაუბრუნდები და შენს კისერს, აი ასე გადავამტრო. მაგრამ იცი, მე კარგი ძიძაც ვარ. რიჩემსლია დაგეხმაროთ. ამ არსებას მთელი დღე ვერ დავიტოვებ. აქ მაგის სათქმელად მოხვედი? ეს დამპალი სიგიჟეა. გეთლი იყოს თქვენი ჩამოსვლა ერევანში. ლამაზია რა? კარგი ამაში ხედავ? დი ტიპს ხედავ? ის ლომია, ანდრიასის მცველი. მას აედევნე და ანდრიასაც იპოვე. ანდრიას რომ იპოვე, შენს ოჯახს იპოვე. დღეს აღამოს ოპერასთან შეკვდებიან. კარგი დროებით. ჩვენი არ ყოფნისას თავი კარგად გამოავლინე. ძალიან გაგვახარე.
მაგრამ ახლა დროა უკან დაიხია. ალბათ ანდრიასის დაბრუნების შემდეგ ამის საჭიროებას ხვდები. არ მგონი ამან იმუშავას. პასუხი არ იჩქარა, ჩვენ კი უფლებას მოგცემთ ფული შოუნა გააგრძელა. კარგად დაფიქრდი, სანამ იმპასუხებ. მისმინე. შენ ფიქრობ, რომ ანდრიას წლები შეუძლია ამერიკაში გაატაროს? სანამ მე შუაზე ვიხები და მე ყველაფერი საკუთარი ხელით უნდა დავუთმო? ეს რომ არ გავაკეთო რა? რადა? მუშაობის უფლებას არ მოგცემთ. ეს დასასრული იქნება. დიდი პატივისცემის მიუხედავად. წათი შენი. ანდრიასი დაბრუნდა. ამას როგორ უნდა მოვაკეტინო? მე მამაცი. არ შემიძლია. მამაცი მასშია. არა მეთქი. წითურო? ბავშვი მომეცი. შენ ჩემზე მუშაობ. უკვე აღარ. ჯანდაბა. ამინ. შენ აქ ხარ შვილო ჩემო. დამელაპარაკე, თავს უკეთ იგრძნო. ამჯერად რა ჩაიდენი ანდრიას? ჩემი სული. სული გავყიდე. მერთის დალოცვის ღირსი არ ხარ. ეს კი ყველაზე მნიშვნელოვანია უკვდავი სულისთვის. ანდრია შვილო, ღმერთის საქმეში ნუ ჩაერევი. ის ყველაფერს ხედავს და ყველაფერი ესმის. ღმერთის საქმე შენ ნუ აიღებ. ჩვენ მოკვდავები ვართ. ეს ჩვენ შეგნებას ხდება. ანდრეას. გელოდებიან. შენ მათ სჭირდები. ჩემს გარეშე წადე. მე მჭირდები. I'm an idiot, American. My people rolled up in the caravan.
Benz is parked out front, raising armies over here, maybe he'll give me a son. One time for my brothers in the game, do the damn thing, man, taking names, making money by the ton. I'ma do the same, baby, swear to put it down to the full as long as I got breath up in my lungs. And I like to make a toast, this one is for my folks, y'all doing the most, she trying to get close, honey, don't overdose. Coming from... Мужчина, вы что, смезет, ха? Пиццачим с автографионда, мистер Андреас и ძალიან უყვარს. Мас сам сахурис ჭირდება, გთხოვთ. Გევედრებით. Дайкарге бичона. И сазвиадებს. Шენ საიდან ხარ? Ის пицца ჩემია, მხოლოდ ერთი ავტოგრაფი. გთხოვთ. მხოლოდ ერთი. მხოლოდ ერთი. Акценტი. სადა ორი акценტი გაქვს? Сомехи არ ხარ? მხოლოდ ერთი. ერთი. Чандабацмау. Майнц мосацгене диалоги ига. Убралот წარმოუდგენელია. I agree. გეთახმები. წარმოუდგენელია. წარმოუდგენა არ მოაწყო. შენ კი? ეს შეხვედრა ჩვენი უკანასკნელი შეხვედრასავით არ ჩაივლის. სამი ერთად წავალ და შენ პირდაპირ მათთან წამიყვან. ახლა გეიმოძრავე. იმოძრავე. დამეხმარეთ. გთხოვთ, ცოდად ვარ. ცოდად ვარ. ასა ინჩა აღე. ჰა? ასა ტენა, დასტომა. თავს ცოდად ვგრძნობ. დედი გააკარეს. ჩათვალე მკვდარი ხარ. მე გადრეს მომისმენია. შენ არასოდეს მოკედეს სიტყვა არავის მოუწია. მან რა ხდება? შენი აზრით რა ხდება? რა ვქნა? მოკალი. მაგაზი არ ეფიქრა. ეგ უკვე გავიარეთ. ანდრიას. უბრალოდ მითხარი სად არის? არ ამგონია. შენი აზრით ვთამაშობ? არა. სულაც არა. ანდრიას, ეს არ გააკეთო. Андреас гайкеци. Цвета артқиқ да қутеби.
Andres ამოხდა. მანქანა გააჩერე. Strapat, strapat, მიდი, გადმოდი. Andrea, strapat. მანქანა შევცვალოთ, მიდი. მიდი, მიდი, წავედით, მიდი. შენი მანქანა მჭირდება. შენი მანქანა მჭირდება. მანქანა. წაიყვანე, მიდი. Marjuni. ჯანდაბა. მივხედავ ამ ნაბიჯვარს. სად არის? ჩემი ოჯახი სად არის? Moskova, Rusete. Хамици რომ ჯერ არ დამთავრებულა. ვიცი. კალიფორნიაში დაბრუნება. ჩანაწერი ნომერი 9. ახლა ჩამოფრინდი? ხო, ისინი სად არიან? უსაფრთხო ადგილას, რა ჯანდაბა ხდება? რა ჯანდაბა ხდება და დესმონდ ბერინგტონი? ამ ყველაფრის უკან ბერინგტონი დგას? მთელი ამარეულობის უკან დესმონდ ბერინგტონი იდგა. მან შენ გაგაცურა, სომხებიც გააცურა. მთელი ამ ხნის განმავლობაში ის იდგა ყველაფრის უკან. მსოფლიოს მასშტაბით ძალაუფლების სადავეების საკონტროლებლად ფულს უხდიან. ახლა სად არის? აქ ლოს-ანჯელესში. ნახე, მას ამ საღამოს შეხვდები. დიდი თამაში იქნება. წინვალეთ უნდა გამოიყურებოდე.
ოღონდ რა ის შენი Call of Duty სახჭურვილობა? Smoking-ი გაქვს? Რა? Smoking-ი? Ისთვის. ახალი ბავშვი დეტალებს გაგაცნობს. მოიცადე ახალი ბავშვი. ო, მადლობა, მოგვიანებით გადამიხადე. ბერიმ რეკომენდაცია გაგიწია. არა, ბერიმ შენ გაგიწია რეკომენდაცია, მე ახალი ბავშვი ვარ. გიორგი. სიტუაცია გამაცანე. მხოლოდ წევრები, არნერი ერაღები, მეტალო დეტექტორები და ჩხრეკა. ბერინგტონი იქ დღეს რაღაც გარიგებას აღნიშნავს, რომელსაც სადაცაა დაამთავრებს. მე ჩვენს შესვლას უზრუნველყოფ. ვიპოვეთ. ხელში მარტო ჩავიგდებთ. ინფორმაციას გამოვძალოთ და მოვიშორებთ. ბერინგტონის ნაერ ტიპებს არ იშორებენ. შენი გადასაწყვეტია. ასე მოდიხარ? არა, ძმა. კარგი, წამოდი. ამ კლუბის წევრი ხარ? ჯერ ვერ გადაწყვეტე. როდის უნდა გადაწყვიტა? მის მე გეი ვარ ესმის. წადი. ყველაფერი კარგად არა? სიტუაცია დამძიმდება ხომ? დას გავართ მე. ეს მოეწონება. ადრია კარ მინახი ხარ? მე მინახი ხარ. ასეა? ოკეი. კარგი. ხმა არ მაიღო, სანამ ამის უფლებას არ მოგცემ. იცი აქ იარაღები აგრძელულია. ექსად ქონდა დამალული. მაღაზი არი დარდა. და სანამ ჩემი მეგობარი მოვა და ყველაფერს გაანადგურებს, აუცილებლად მეტყვი ამაღა მაგრა ხდება. მე შეიძლება იყოს შენი მეგობარი. მოდი გამოვიცრავ. ის შეშლილი, რომელსაც თავი გმირიგონია. მიდი რა სიტყვი. ეს დავიმსახურე. ახლა ხანს მილიარდი დოლარი გადამიხადეს, რომ მთელი ქალაქი ბირთული იარაღით გამომეტენა. ყველაფერს ხომ არ გააუქმებდი, სანამ შუბლში ტყვიას დაგახლიდე. უმჯობესია ეს მე გავაკეთო, ვიდრე ჩემმა მეგობარმა. რადგან ახლა დროა ჩემი მეგობარი მოვიდეს და ყველაფერი გაანადგუროს. არასწორი ხერხი აირჩიე ზუკნავ. მიუხედავად იმისა, რომ გოგონების ინტერაქცია ძალიან მომწონს, დარჩებოდი და ვუყურებდი, მაგრამ ფაქტობრივად უკვე მკვდარი ხარ. ა ყველა მკვდარია. სასია მონოსაღამო. სათმიდი ხარ.
მოდი და მიიღებ. სწორედ მაგას ვგეგმავ ზუკნავ. დაცვა ბართან ყოფი ტიპი ახლავე გაიყვანეთ. არანაირი არ ღიმ ხოლო ჩოკერი. ხედავ ზუკნავ, ჩემ სამსახურს პირნათლად ვასრულებ. შენ კომუნიკაციის შემოწმება გადი. მე მხოლოდ მძღოლი ვარ, არაფერი ვიცი. მითხარი. არაფერი ვიცი. კარგი, კარგი. ერთხელაც ნაბიჯვარა. ლოს-ანჯელესის სტადიონი, ავტოსადგომი, ნაღმი ბენტლიშია. ყველაფერი ძველმოდურად. განიარაღება მხოლოდ ხელით შეიძლება. ჯანდაბა კარგად ხარ? ბერინგტონი ფეხით არის. თელს გალაქსში ნაღმები აქვს დამონტაჟებული. გაოქმების კოდები ტელეფონში აქვს. დარეგე, მაგაზა შენიზრუნე. მაშა ასე თამაშის დროა მეგობრებო. ბერინგტონს გაქცევის უფლებას ვერ მივცემთ. სამყარო პირდაპირ მნიშვნელობით არის ამას დამოკიდებული. ბავში სადვარ? ავტოსადგომზე ვარ. ბენტლი პიხუთი იპოვე. ლოს-ანჯელესის ნაღმი უბრალო დივერსიაა. მეგობრებო, მას მთელი მსოფლიოს მასშტაბით აქვს ქალაქები ათვისებული. მის დივერსიას მთელი ქალაქის განადგურება შეუძლია. დრო არ გვაქვს, ჯერ ამას უნდა მივხედოთ. ნამდვილი მაგაზე ტიპი მყავს მიმაგრებული. ჯანდაბა არა. გამარჯობა ძმაო. აი გამოპრანჭული რომ მომიყვანე, დღეს საოცრად გამოვიყურები. ნაღმი მე უნდა ყოფილიყავი. ნამდვილ ნაღმზე არაფერი გიტყვამს. ამ ჯანდაბას რა უნდა მოუხერხო ძმაო? ბიძა ჩემი სმოკინგს ვერ დავსრო გესმის? არ შემიძლია. წკაპ ნაბიჯვარო. ახლა კი იარაღი დააგდე. აგრეხტება? სავაჭრო ცენტრის პოლიციელ ვაკდან გაეთრია ეს ბინძური ნაღმია. აქ პარკირება მაინც არ შეიძლება. არ გეთამაშები? ამ რაღაცამ შეიძლება მთელი ქალაქი ააფეთქოს. ანუ რა ნამდვილი ნაღმია? ასეა. კარგი. რა შევიძმო? ეს რაღაც როგორ უნდა გამორთო? გამარკვია რა უნდა ვქნა? მე გაგარკვიო? პროფესიონალი მეგონე, შენს დასახმარებლად არ მცალია. სიგნალებს მთელი მსოფლიო დამიღებ. ნიუ-იორკი, სიდნეი, ჰონგ-კონგი, მუმბაი. შურის მაძიებელმა ბერინგტონი ხელში თუ ვერ ჩაიგდო, ყველა შარში ვარ. შურის მაძიებელმა ხელში ბერინგტონის ტელეფონი უნდა ჩაიგდოს. კოდები სწორედ იქ არის. ტელეფონი პიჯაკის ჯიბეში აქვს. ჯერ კიდევ არ გესმის ყველაფერი როგორ მუშაობს, არა? როგორ ჩანს, არსებული წყობა არ მომწონს. სალსახა შენი იარაღიც ამიტომ აიქ. რა? ცუდი ტიპი გონი ვარ არა? არ მაინტერესებს. ტრამვაის პრობლემები შესახებ ხსმენია? 2016 წელია ძმაო, რა ტრამვაი? უბერი არსებობს. არა, ტრამვაის პრობლემა დილემაა. მოკლედ, ტრამვაი რელსებზე მიქრის. რელსებზე ხუთი ადამიანია დაბმული. მეორე რელსზე კი ერთი ადამიანია დაბმული. ტრამვაის მიმართულების შეცვლა გადამფრთხილებით შეიძლება. კარგი. ბუნებას მისცემდი უფლებას, რომ თავისი გზით გაეგრძელებინა მოძრაობა.
და იმ ხუთ ადამიანს მოაკლევინებდი თუ გადამთვლელს გამოიყენებდი. შემომხედე, მე ყოველთვის გადამთვლელს ვიღენებ. მიუხედავად იმისა, რომ საქმე 500,000 ადამიანის გადარჩენას ეხება. თუ 500 მილიონის გესმის, ეს თავს კარგად გაგზნობინებს. კი? კი. ის ნაღმი, რომელიც ქალაქშია, მის გასამკლავებლად გენიოსი მყავს მიგზავნილი. არ არსებობს ნაღმი, რომელსაც ვერ განაიარაღებს. ღმერთო შემოდამეხმარე, ეს ადენები ასეთი პატარები რატომ უნდა იყოს? სკელი თითები გაქვს, ძმა მოკეტე. არ მგონია მან დოფლის დაღვა შეიძლებოდეს. წითელი უნდა გადაჭრა? ფილმებში ყოველთვის წითელი არა, ნაღმების სპეციალისტი ხარ? არა, მაგრამ 17... არა. მოკეტე, ეგ არ გააკეთო. 15. სიმშვიდე შეინარჩუნე. სიმშვიდე შეინარჩუნე. 15 წამი. სიმშვიდე. მოკეტე. შვიდად. ჯანდაბა. არის. გამოვიდა. გამოვიდა. არის. რა მქვია? არ ვიცი ძმაო. ღმერთო ჩემო, ჩვენ ქალაქი გადავარჩინეთ. ქალაქი მე გადავარჩინე. შენ ქალაქი გადავარჩინე. მე ქალაქი გადავარჩინე. შენ დამპალი ქალაქი გადავარჩინე. მე ეს გავაკეთე. ჩემი შავი ადამიანი. სიტყვებია კონტროლა. ლოს-ანჯელესი კარგად არის ბერის ადვარდ. ოჯახმაქცია კარგი ნამუშევარია, მაგრამ აღნიშნვა ჯერ ადრეა, რადგან ძირითადი მოვლენები მთელს მსოფლიოში მიმოფანტულია. ის პაკისტანელი ტიპი რომ დაჩეხე? არაფერი ვიცი. ეგ ფაქტი ამ ბიჭებს არ მოეწონებათ. მანქანაში ჩაჯექი. დამპალ მანქანაში ჩაჯექი. მითხარი რომ ტელეფონი შენ გაქვს. ასეც არის და ამას მხარე შესწირა. ასე არ არის? აი გაუქმების კოდი. მოდი. ბერინგტონი ჩვენ ყავს. უსაფრთხოა. ახლა საიდბოს. აფეთქების რადიუსს გავსდეთ და დეტონაციისთვის მოემზადოთ. სნაბიჯვარი. ესენი უკვე მზად არის ძმაო, ახლავე. 1 2 3 8. შეიყვანე. კარგი, გავიგე. 1-1. რა გჭირს? გავიგე. ჯანდაბა. უკუღმა მეჭირა. სერიოზულად ამბობ? ღმერთო ჩემო, მიდი. აპოკალიფზე ვარ პასუხის მგებელნი. მშვიდობით ლონდონო, ტოკიო. აღარ არსებობ. ამის ყურება არ მინდა. ჯანდაბა, ჩვენ შევძელით. შევძელით. ღმერთო ჩემო. მეგობრებო, ყველას მინეც გაჩუქებთ. დამპალის სამყარო გადავარჩინეთ. შენს წამოსაყვანად მოვდივარვი. ეპილოგი. ეს არასოდეს დასრულდება. ჩანაწერი ნომერი 10. ეჯგარეშია შურის მაძიებელი დაბრუნდა. დღეს ლოს-ანჯელესის ღამის კლუბში სასაკლაო იყო. ღამის კლუბთან ახლა? შურის მაძიებელი. შურის მაძიებელი! ვაგრძელებთ დღევანდელი მოვლენების განხილვას და მე რეჟისორი მაიკ ჰენოვერი შემომიერთდა, რომელიც თავისი ჰიტით შურის მაძიებლის დღიურები არის ცნობილი და როგორც ჩანს, შურის მაძიებელი დაბრუნდა. დიახასია, ის დაბრუნდა, მეც დაბრუნდი, ჩვენ დაბრუნდით. მე ვარ ტიპი, რომელიც იმ ტიპის უკან დგას. მე ვიყავი. ინტერნეტში მე მოვახვედრე. ცნობილი მე გავხადე. რა კომენტარებს გააკეთებთ სიახლეებზე, რომელთა მიხედვით შურის მაძიებელმა ქალაქი გადაარჩინა? ქალაქი გადაარჩინა, მე ქალაქი გადავარჩინე, ჩვენ სწორედ ამას ვაკეთებთ. ჩვენ გადამრჩენელები ვართ. წინათოში ქალაქი კრიმინალური დაჯგუფებისგან გადავარჩინეთ. მსხვილი კრიმინალური დაჯგუფებისგან. ის საზღვარგარეთ გაემგზავრა ჩემს გარეშე. ამის გამო არ გაგიბრაზდები შურის მაძიებელმა, მაგრამ იცი, მე ძალიან მიყვარს ფრიდა, თევზი და ლუდი და ყველაფერი გემრიელი. მაგრამ მე აქ ვამაგრებდი ციხესიმაგრეს. მე აქ ვარ ანგელოზების ქალაქში. კარგი, თემას დაუბრუნდეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ჯერ კიდევ ჩართული ხართ შურის მაძიებლის საქმეებში? სწორედ მაგას ვამბობ. მე ყოველთვის ჩართული ვარ სხვადასხვანაირად, მაგრამ ყოველთვის მონაწილეობ. ასე რომ, შურის მაძიებელო, მომმართე. შემდეგი მისიისთვის მზად ვარ, ახალი კამერა მაქვს. ყველაფრის დაფიქსირება შემიძლია. თუ გინდა, შეგიძლია შენს სამოქმედო პატარა. კარგი, მადლობა. ახლა კი სტუდიას დაუბრუნდებით. დაუბრუნდეთ. აბარა. გიჟური ისტორია. ხო, ძალიან მაგარი არა? ერთის ჩამოასხი ჩემი კოლეგისთვის. უნდა ვიცოდე,
100% დარწმუნებული უნდა ვიყო რომ საქმეში ხარ. საქმეში თავი და მე უნდა ჩაგერთე, ამას ხომ კარგად ხლები. ხო. და. ბევრ დროსა და ფულს დაზოგავდი. ბევრი ნაბიჯვარი საცხალი იქნებოდა. ო, ეგეც. მაგრამ ყველაფრის ჩემებურად გაკეთება მინდოდა. ხო. ფრანკენშტეინის ურჩხულის დაჭერა რომ გინდა, მაგისტრის შოკოლადის დრაკულა არ უნდა გამოიყენო. არც მაქცია და არც დედიკო. დედიკო ხო, სასაცილოა. კარგად გამოგივიდა. ურჩხულის დაჭერა თუ გინდა, უჩინარი კაცი უნდა გამოიყენო. მას მე მოგიყვა. ხო. მაგრამ დარწმუნდი, რომ ჯერ კიდევ ცოცხალი იქნება იმიტომ, რომ ის ძალიან ძვირადღირებულია. არეულობა არ მოაწყოთ. ისინი თქვენამდე მოვიდნენ. მაშასე. იმ ტიპს ირჩევ ტელეფონით, რომ თამაშობდა თუ მეორე ჯამბას, რომელიც თვალთ მაქცევს, თითქოს მთვრალია. ალბა ტელეფონი ამ ტიპს ავირჩევ. მაპატი არეულობისთვის. დროებიც მაო. საშინლად მშია. წამოდი რამე ვჯამოთ. მაგარია. ეკიმთან უნდა წასულიყავი. კარგი რა, გოგონასავით მოიქცევი, მშვენი ვრად ხარ. გამარჯობა. გამარჯობა. კარგად ხარ? კი, კარგად ვარ. კარგია. მის მინე საშინლად დაღლილი ვარ. შეგიძლია მაღაზიაში შეიარო, ბავშვის საფენები მჭირდება საჭმელიც, მაგრამ ორგანული უნდა იყოს. ძმაო, мама ხარ? საწოვარა და იცი. დღეს სან დიეგოში ჰეროინის და ეკი 47 ტვირცელოდებიან. მათი აყვანა შეგვიძლია მეხუთე ტრასით 2:10-ის გზა. დღეს გამიღიმა პატარამ. დონატი? ალო? გესმის? ალო? ალო?
She got some mouth on top of her.